თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვიძახოთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მოკლედ, Unity ცოტათი დავამუღამეთ მარტივად რო ვთქვათ, რა შეასაქმე, ახლა უკვე სცენა ვიცით, იერარქია ვიცით, ეს ვიცით რა. მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ახლა აი ამ ცოდნით შეგვიძლია თამაშის შექმნა უკვე, ხო? რატო არ შეგვიძლია? იმიტომ არ შეგვიძლია, რომ არაფერი კოდი არ დაგვიწერია, არაფერი ლოგიკა არ მიგვიცი ამისთვის. აგერ არის მართალია რაღაც გამზადებული კომპონენტები. ამ შემთხვევაში rigid body გამოიყენეთ, box collider გამოიყენეთ, sprite renderer-ი. მაგრამ ჩვენი ლოგიკა არ დაგვიმატებია. აი მაგალითად, ამ ჩემი კუბიკისთვის არ დამიმატებია ჩემი ლოგიკა, რომ თქვათ რაღაც ხილაკს რომ დავაწვევი, ფერი შეიცვალოს ან რამე ეგეთი, ხო? აი ახლა მარტივ რაღაცას გეტყვით. რაში შეიძლება დაგვჭირდეს პროგრამირება? პროგრამირება არის რაღაც გზა, ასე ჩამოვწერთ სიასავით ამ ჩემს კომპიუტერს, რაღაც ბრძანებებს. ზევიდან ქვევით ხაზი-ხაზს წაიკითხავს ამ ბრძანებებს და რაც გიგიწერეთ, ყველაფერს შეასრულოს. მაგრამ რა თქმა უნდა, ამას თავისი სინტაქსი აქვს, ანუ რას გულისხმობ? კომპიუტერისთვის გასაგებ ენაზე უნდა ელაპარაკოთ რა. აი ახლა უცნაური სიტყვები რო შემოიტანოთ, ხო ვერ გაიგებს ამას რა. ან სიტყვები რაღაცა თქვათ, ერთი სიტყვა უკუმა რო უთხრათ, ხო ვერ გაიგებს, ადამიანიც ვერ გაიგებს, ხო მაგეთ რაღაცას. შესაბამისად, ახლა უკვე მინდა რომ გადავიდეთ პროგრამირების ნაწილზე. მოკლედ ახლა როგორც ხედავთ, აგერ sprite renderer-ია, rigid body, ესა ისა რა. ამებს ჩვენ შეგვიძლია შევხედოთ რაღაც ლოგიკის მიმდევრობად რა. ანუ რაღაც ბრძანებების მიმდევრობად. ანუ რაც გულისხმობთ, თქვათ, rigid body-ს ეუბნებ, ანუ rigid body-ს უკან რო წარმოვიდეთ, რა ხდება, ხო? თქვათ, აგერ გაქვს რაღაც gravity scale, ხო? კომპიუტერს ეუბნება, რომ როდეს რაღაც დროის განმავლობაში ნელ-ნელა აი ეს ცოტათი დაბლა ჩამოწია ხოლმე რა, დაბლაც ჩამოწია. ანუ რას გულისხმობ? აი მაგალითად აგერ ტრანსფორმში Y ცვალე ცოტა დაბლა ჩამოწია, ხო? ეს არის შენი გრავიტაცია. და ახლა აი ეს უკვე ვიღაცამ რანო Unity შექმნა, მაგ ხალხმა ეს ყველაფერი გაგვიმზადა და rigid body-ს ბევრი რაღაცა აქვს კიდე ძალიან კარგი რაღაცები. მოკლედ ვიღაცამ დაწერა რაღაც ლოგიკა და ამას ვიყენებთ თავისუფლად. მაგრამ ეს არ არის, სადაც უნდა გავჩერდეთ. ჩვენ საკუთარი კომპონენტების, აი ეს საკუთარი კომპონენტების გაკეთება შეგვიძლია და ამ კომპონენტს რასაც გინდათ იმას გააკეთებინებთ. ჩვეულებრივად აგერ შეიძლება add კომპონენტი და რაც გინდათ მოიგონოს სახელი. თქვათ რამე სახელი დაარქვა. სახელი. ასეთი რაღაც ხო არ არსებობს. მაგრამ უკვე ნახეთ ამოვარდება new script წერია. სკრიპტი წარმოიდგინეთ რაღაც ფაილად. Unity-ში გვაქვს ასეთი სკრიპტები, რომ ძირითადად გვიწევს რაღაც ამ სკრიპტს რო შევქმნით, რაღაც ლოგიკას გავაკეთებთ და game objects დავადებთ ხოლმე რა. ამ შემთხვევაში ამ ჩვენს ნებისმიერ game objects რაღაც არსებული სკრიპტები ადევს, ამ შემთხვევაში box collider-ი, rigid body 2D და ასე შემდეგ რა. მოდი ახლა რა გავაკეთოთ? წავიდეთ და მარჯვენა ღილაკს დავაწვეთ create folder და დავარქვათ scripts. მარჯვენა ღილაკს ვაწვევით create C# script. Unity-ს ჭირდება პროგრამირების ენა C# და აი ახლა რო გითხრათ რომ Unity რო იცოდეთ C# მთლიანად გეცოდინება თქო არა რა. C#-ს თავისი მიმართულებები აქვს, სხვადასხვა ბიბლიოთეკა აქვს რა, მაგრამ C#-ის აზრზე მოხვალთ, აი ძალიან ისე რო ვთქვათ, მიხვდებით როგორ შეგიძლიათ კოდის წერა C#-ის გამოყენებით. ოღონდ რა თქმა უნდა Unity-ის ფარგლებში რა. Unity-ში რა C#-ით დაგჭირდათ, მაგას გასავლით და მაგას გამოვიყენებთ. მოკლედ, აი ეგერ შეგიძლიათ აგერ create C# script დააწვეთ და აგერ უკვე მეუბნება სახელი რა დავარქვაო. ეს იყოს ჩემი პირველი სკრიპტი. Enter. ანალოგიურად შემიძლია ასეთ რაღაცას გაკეთება, რომ აგერ დამეწერა რაღაცა ხო? აი მაგალითად სახელი ხო create and add. ამას რო დავაწვევი, სადღაც გამიჩნდა აგერ რა. და აგერ რადგანაც მინდა რომ საქახელდეში გქონდეს. ასე მერჩენია რა, ანუ აგერ ეს გზა მერჩენია რომ scripts გახსნი, მარჯვენა ღილაკი create C# script და დაარქვე რაღაც. აღარ ნახეთ რა ხდება. box collider-ი rigid body როგორც არის შემიძლია ანალოგიურად, აი ახლა პირველი სკრიპტი რადგანაც შექმნილი მაქვს, ახლა აქ რო შევწერ პირველი სკრიპტი ხედავს. ამას რო დავაწვევი, უი, პირველი სკრიპტი დაიდო. ჩათო შემიძლია, გამართო შემიძლია.
მაგრამ ამ პირველ სკრიპტში რაღაც ლოგიკა უნდა დავწეროთ. რომელსაც გაიგებს ეს ჩვენი unit-იც და კომპიუტერიც რა თქმა უნდა, ხო პირველ რიგში, რომ რა ლოგიკაც გვინდა ყველაფერი გააკეთოს. შესაბამისად, აი ხა, რადგანაც ამ მიწას დავადე ეს ჩემი პირველი სკრიპტი, რა თქმა უნდა, ისეთი ლოგიკა უნდა ჩავწერო შიგნით, რომ რაც მიწას შეეხება, ხო? ახლა სისულელე იქნებოდა, რომ თქვათ კამერისთვის რაღაც სკრიპტი შემექმნა და კამერის ლოგიკა ყველაფერად საჭიროა. აი აქ კი არა, კამერაზე კი არა, მიწაზე რომ დამედო კამერის, ხო? სისულელე. ამიტომაც გვინდა სწორი სახელები დავარქვათ ყველაფერს და სწორი რაღაც გავაკეთებინოთ. მოკლედ, ახლა ნახეთ აქ რა ხდება. პირველი სკრიპტი, ხო? აი ხა მიწა. აგერ ფიზიკურ ობიექტზე რო გადახვიდეთ, ამას არ ადებს, ხო? იმიტომ რომ მიწას დავადეთ. კიდე არსებობს სკრიპტის დადების სხვადასხვა გზა. ეს ხო იყო ერთი, აი აქედან 10 კომპონენტი. მეორე drag and drop სისტემა, მოგიდებს ხელს და დააგდებს აი ეგრე. გავშვით პირველი სკრიპტი დაიდე, ხო? ანალოგიურად ხდება, აი ხა მიწას დავადე, მაგრამ მაინ კამერას ხარ დამიდია. მაინ კამერაზეც შემიძლია დავადე. კიდევ არ გეგონებთ, რომ ერთხელ შეგიძლიათ დადება. რამდენჯერაც გინდათ იმ რამდენჯერაც საჭირო არის, იმდენჯერ შეგიძლიათ დადება, მაგრამ ძალიან ხშირად ამის დადება მხოლოდ ერთხელ გჭირდებათ ხოლმე რა. ძალიან შევთად რომ მოგინდეთ ორი სკრიპტი დაადოთ ერთდროულად რა. მაგრამ ამის მარტივი მაგალითს გეტყვით. მაგალითად თქვა აგერ box collider-ის ხო ხედავთ. შემიძლია box collider-ი კიდე დავადო. ამაში არაფერს არ მიშლეს ხელს. უყურეთ და ამ box collider-ს მეორეს ვიტყვი რომ მოდი შენ კაი, ეგ ხო არის ეგრე თქვა. აი ვიყოს ორი რაღაცა რა. ორი box collider-ი ადევს და ახლა უკვე ამასაც შემოწოს ამასაც. შესაბამისად ახლა რო გავუშვა. ნახეთ რა ხდება. აი ეგერ ჰოპ, აი ეგერ ამაში არ ჩანს, მაგრამ აი ეგერ ეს collider-ის გაითავისო. ეს არის შემთხვევა, როდესაც ერთი და იგივე სკრიპტი გამოიყენოთ ორჯერ. მოდი ახლა თქვათ მინდა რომ ეს პირველი სკრიპტი აი აქ კი არ იყოს შუაში ამ box collider-ებს შორის. მინდა რომ თქვათ იყოს დაბლა რა, box collider-ები ერთად იყოს და დაბლა ჩამოვიდეს. რა შემიძლია იცი? ნებისმიერ კომპონენტს შეგიძლია მოკიდოთ ხელი, ასე და ოპ, აგერ როდესაც გავლურჯდება, გავუშვებთ ხელს და ჩამოვა. აგერ შეგიძლიათ აკეცვა ამღელაკით ანაც ამ ზოლში სადაც გინდა დააწვევით და აკეცავს. ანალოგიურად შეგიძლიათ ამის ასე მოვაფით ანალოგიურად დააწევით მოვავს, მაგრამ ხშირად ეს გზა უფრო კაია რა. ასევე მინდა კიდე ერთი რაღაც განახოთ ამ ვიდეოში. წარმოგიდგენთ რომ გაქვთ თქვათ rigid body. ამას აქ რაღაც მონაცემები ხო? თქვათ ამის მასა არის 67. ამის გრავიტაციის სკეილი არის თქვათ 3. რაღაცა ყველაფერი რაღაცები შევცვლი ხო? თქვათ აზრი არა რა შევცვალ ხო? ახლა თქვათ მინდა რომ მეორე რაღაც შევქნა, მეორე ტიპი თქვათ ახლა მიწაზე არის საუბარი ხო? მინდა რომ მიწასაც ქონდეს rigid body და ეს ყველაფერი იქით გადავიწანო რა. აგერ დაგვიძეთ მარჯვენა მხარეს. აგერ copy component. Copy component-ს როდესაც დააკეთებთ, მოხვალთ აგერ დაგვიძეთ ამ ნიშნულობას 67 და რაღაც თვლა შეცვალოს. დააწვევით და არის აქ ორი რაღაც. Paste component values და paste component as new. As new-ს ვერ გააკეთებთ, იმიტომ რომ rigid body-ს ვერ დაადეთ, თორე სხვებზე შეგიძლიათ. და paste component values როდესაც დააწევთ, hop, აი ამაშივე ჩაამატა ეს ნიშნულობები რა და შეცვალა. ახლა remove რო გავაკეთე, ხო არ ადევს, ხო? ეს news გამოვიყენებ ახლა და იქიდან რაც დავაკოპირე, ყველაფერი წამოვა აქ. და რა თქმა უნდა, როდესაც სცენაში მუშაობთ, აი ეგერ ყოველთვის გამოჩნდება ასეთი ფიფქი აგერ. ეს ნიშნავს იმას, რომ არ დაგიმახსოვრებიათ და იმისათვის რომ დაამახსოვროთ, დააწევთ Ctrl+S. და ყველაფერი შენახულია.